ჩამოკიდებული ვიყავი კარებზე, რასაც ქვია თავი მქონდა მანქანაში შიგნით და ხელებით ვიკავებდი თავს, რომ არ ჩამოვვარდნილიყავი. 29 წლის ქალს 10 დღის შემდეგაც ეტყობა ის დაზიანებები, რომელიც მას ქმრის დამ მიაყენა. ჯერ სახლში შეუვარდა ტელეფონი წაართვა და შემდეგ კი როდესაც კუთნილი მობილურის გამორთმევას ცდილობდა, მანქანით რამდენიმე წუთი ათრია. აი ნახა ტელეფონი, რომელიც მედო მაგიდაზე, აივანზე, დაავლო მაგ ტელეფონს ხელი და გამობრუნდა, რომ გამობრუნდა, გამოვყევი. მეთქი, ჩემი ტელეფონი სადმე გაქ დამიბრუნე, მეთქი, დავინახე რომ საჭესთან დადო ეს ტელეფონი და რომ წვდი ამოსაღებად. მეთქი, ამოვიღებ ჩემს ტელეფონს, მაგან დაქოქა მანქანა და ქოქა გავიდა ეგერ სამი წრე დაატყა გიჟივით, შეშილილივით. მე ავიდა იმ პერიოდზე ლიანდაგზე და იქ იძულებული რომ გახდა რომ შეემელებინა მანქანა და ვიხელთე დრო რომ უკვე აქ ჯობია ჩამოსვლა, გავუშვი ხელი და ჩამოვარდი. ამ დღის შემდეგ ქალი შიშით ცხოვრობს. მისი თქმით, ქმრის ნათესავებს სახლის დასაკუთრება უნდათ. ინციდენტის შემდეგ კი, რომლის დროსაც მძიმედ დაზიანდა, თავს დაცულად არ გრძნობს. სახლიდან წამოვიდა და ქირით ცხოვრობს, თუმცა ქმრის ნათესავები ჩაქვში ცხოვრებას საერთოდ უკრძალავენ. ძალიან დიდ საფრთხეს ვგრძობ, არა მარტო ჩემს მიმართ, ჩემი ოჯახის მიმართ. და მინდა რომ აი ყველაფერი გავაკეთო იმისთვის, რომ მაგათ შეუხებლობა მიეცეთ, საერთოდ ახლოს გაკარება ეკრძალო ჩემი ოჯახის, ჩემი შვილების მიმართულებით. დაზარალებულს არც გამოძიების იმედი აქვს. მისი თქმით, პოლიციამ საქმე აღძრა, თუმცა მტკიცებულებების მოსაპოვებლად არაფერი გაუკეთებია. ადგილს, სადაც მას ფიზიკურად გაუსწორდნენ, რკინიგზის სათვალთვალო კამერა დაჰყურებს. გამოძიებას ჩანაწერების ამოსაღებად სასამართლოსგან ორდერი არ მოუთხოვია. როგორც ვიკითხე, ანუ კამერები არის თუ არა ამოღებული, არ არის ამოღებული, არ გვაქვს უფლება, კანონით ამას მეუბნებიან. გამოძიება დაწყებულია ფაქტთან დაკავშირებით და დეტალურად ესცენს მიმართ. როლს თქვენ გამაინტერესებს, რატომ არ არის ამოღებული კადრები და აპირებთ თუ არა? ორი შვილის დედა გამოძიებას არ ენდობა. ამბობს, რომ მულის ოჯახს ჩაქვში გავლენები აქვს. შიშის გამო კი კონკრეტული ადამიანების დასახელებისგან თავს იკავებს. ამის მიჩენს ის, რომ ჰყავთ ისეთი ნათესავები, ახლობლები, ვინც შეიძლება ეხმარებ. ვისი სიტყვაც რაღაცას ნიშნავს ახლა ამ დროისთვის და ავტორიტეტს, რომელსაც შეუძლია თუნდაც პოლიციაში დარეკოს, პოლიციას რაღაცა უთხრას და რაღაცაზე თავი შეაკავებინოს. სავარაუდო მოძალადეს სახლში მივაკითხეთ. არ დაგხვდა. ოჯახის წევრებმა კი ჩვენს კითხვებს აგრესიითა და მუქარით უპასუხეს. იქვენ ხართ იმან განე? ხო. დიახ. კამერა დაურეკავ რა. სად რეკავთ? მოგვაკითხავენ ახლა. და ვინ მოგვაკითხავს? გაგზანდი ენათორეკვა გითხარი, მას ახ შარზე ხარ თქვენს უყველა. გამოდი. რომ მოგვაკითხავ სახლში, რა იცი რა თქვაზე ვარ, გამევიტან თოფს და გრეტე. პატრონო, ჩამოსახლებული ვიღაცა რას წარმოადგენს? ეს მოიკითხე ვინ ახარ, საიდან ხარ, სად ხარ ჩაწერილი, ვისი რა ხარ თქვა. კითხე და მე მოგზანდი და. თუ არა და ქეთის ბედის შეიგენი კიდო. სავარაუდო მოძალადე ქალს სოციალურ ქსელში დავუკავშირდით. ის პირიქით დაზარალებულს ადანაშაულებს და ამბობს, რომ დაძრულ მანქანას თვითონ შეახტა. მე მისთვის ფიზიკური დაზიანება არ მიმიყენებია. თავად სცადა ჩემზე ფიზიკურად ეძალა და ჩემი სამი მცირეწლოვანი შვილის თანდასწრებით, რომლებიც მანქანაში მეჯდა. დაძრულ მანქანას შემოახტა, მძღოლის მხრიდან კარებს ჩამოეკიდა და სცადა საჭის დატრიალება, რომ შევჯახებოდი შენობას, რისი საშუალებაც არ მივეცი. შეძლების დაგვარად დავიმორჩილე მანქანა და ჩამოვარდა, მე გავაგრძელე გზა სახლისკენ. ინციდენტს ბევრი თვითმხილველი ჰყავდა, მათ შორის მეზობლებიც. თუმცა გამოძიებასთან თანამშრომლობას და ამ თემაზე საუბარს ყველა ერიდება. სავარაუდოდ მე როგორც ვფიქრობ, არის შიში, არ უნდათ მაგ საქმეში ზედმეტად ჩარევა და ხმას ამის გამო ვერ იღებ. ნუ შინიათ, მათაც შინიათ. საღამოს 8 საათისკენ სახლში იყავით? არა. სხვის განხო არ ხსმენიათ თუ თქვენ სახლში არ იყავით? მე ბანკში დავდივარ. არა, არაფერი არ ვიცი. გასული ვიყავი, არა ხო წფხელი მოველი სახლში და არაფერი არ ვიცი. საერთოდ არც გამიგონი. 20 ივლისს საღამოს 8 საათისკენ. არ ვიცი, არაფერი არ ვიცი. 29 წლის ქალს მძიმე ტრავმები მიაყენეს, თუმცა საქმე მხოლოდ 276 მუხლითაა აღძრული.
რაც ტრანსპორტის მოძრაობის უსაფრთხოებისა და ექსპლუატაციის წესის დარღვევას გულისხმობს. რატომ არ ჩათვალა შინაგან საქმეთა სამინისტრომ საჭიროდ მძიმე დაზიანებებზე დამნაშავის პასუხისგება უცნობია, რადგან გომელაურის უწყება კომენტარზე ტრადიციულად უარს ქვეუბნება.